ეს მიზანია შეხვედრა აქაურ რეგიონულ ორგანიზაციასთან. ვიცით რომ გენერალური დივნის დაპატიმრების შემდეგ პარტია გადავიდა მუშაობის სპეციფიკურ რეჟიმზე და ამიტომ უნებრივია ჩვენ დავდივართ რეგიონებში და ვხვდებით რეგიონებში პარტიის სტრუქტურის წარმომადგენლებს, რათა მათთან ერთად ვიმსჯელოთ როგორ უნდა გააგრძელოს პარტია მუშაობა და ფუნქციონირება. რაც შეეხება ბატონ ბუნავას დაბარებას, ეს ალბათ უკვე რაღაც კომიკურ ასპექტშიც კი გადადის, რომ არ იყოს ტრაგიკული, რომ ყარათ არის გადაწყვეტილი, რომ ამ ადამიანს მოუძებნონ რაიმე ბრალი, სულ ერთია რა ბრალი, დაწყებული ბენზინის ტალონებით და დამთავრებული იარაღის ტარებით. ეს არის მეხუთე თუ მეექვსე მცდელობა, რომ ამ ადამიანის წინააღმდეგ რაღაც საქმე ააგოროს პროკურატურა. ეს არის მართლა არ არის სასაცილო, იმიტომ რომ ეს არის ტრაგიკული და ეს აჩვენებს იმას, რა მეთოდებით და როგორი სიბინძურის გამოყენებით ხდება დღეს ადამიანების წინააღმდეგ ბრძოლა. ის რომ ერთი და იგივე კონკრეტულ ადამიანზე ხუთი თუ ექვსი სხვადასხვა საქმე აღიძრა, მხოლოდ ერთი ამოცანით, რომ როგორმე ეს ადამიანი დააპატიმრო. ეხლა ერამდენი დაბარება ჩემი პროკურატურაში, ეს დასაწყისს იმას, რომ არის პოლიტიკური დევნა, მაშინ და რამენაირად გამაჩუმონ ასე თქვა, ვარ იყო აქტიური, მაგრამ უნებრივია ვერ აქტიური რამენაირად. ისაც შეეხება საქმეს, ყადის ვარმე დაბარებული, ეს ვარი დაახლოებით 2007-2008 წლის საქმე, რომელსაც უკვე რაღაცნაირად მეორე ამომწურავად გავეცი პასუხი. ეხლა არ ვიცი ალბათ, ეს არის ერთ-ერთი ათი მოქმედება იმისი, რომ რაღაცაირად დეტოლა მოახდინონ, შეგვაშინონ და რაც უფრო რაღაცა თქვა, არ გაიგივდეთ დეკო, რაც უფრო ყველაზე საჩვენებელი მოახლოვდება, მე თვითონ შეიძლება გამდახდეთ ლაპსი. მე არ ვიცი როდის და რა შინაარსის არქივი იყო გადაღებული და რა მასალები არსებობს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში რაც არ უნდა იყოს, თუ ეს არის უკანონო, ეს არის დანაშაული და ვინც გადაიღო და შეინახა ეს ადამიანები, ყველა არის დასასჯელი და არანაკლები დანაშაულია დღეს ამ არქივის შენახვა და მისი არ განადგურება. და მე ვერ წარმომიდგენია მიზეზი, რა მიზეზი უნდა შეინახოს დღევანდელმა ხელისუფლებამ ეს უკანონო ჩეკდილი სიბინძურე. ისევე მეორე, დამნაშავია ისიც ყველა, ვინც ამ არქივს ქმნიდა და ყველა არის დასასჯელი და ანალოგიურად დამნაშავე იქნება ყველა, ვინც დღეს მოითხოვს, რომ ეს არქივი იყოს შენახული და საჭიროების შემთხვევაში გამოყენებული ადამიანების წინააღმდეგ. და სწორი და კარგია, როდესაც რუსეთს ველაპარაკებით ზომიერი ტონით, რასაც აკეთებს ახალი ხელისუფლება, მაგრამ ამ ზომიერ ტონს ყოველთვის მოყვება მათი მხრიდან ახალ-ახალი მოთხოვნები, ამიტომ იმედი მაქვს ხელისუფლებას ესმის, რომ ზომიერება და ურთიერთობის დათმობა არ ნიშნავს ჩვენს ინტერესებზე უარის თქმას. ოკუპაციის კანონის გაუქმებას პირველი მიუცევ ხმას, მაშინ როდესაც ოკუპაცია დასრულდება, მაშინ როდესაც საქართველო გაერთიანდება. და მანამდე ჩვენ კარასინის საგარნახო და გადასაწყვეტი ნამდვილად არ გვჭირს, თუ რუსეთს უნდა ოკუპაციის კანონის გაუქმება, კეთილიინებოს, შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები, გაიყვანოს ოკუპაციო ჯარი, გადაწიოს უკანეს მალთუთხლართები და მოხსნას საერთოდ ეს ეგრეთ წოდებული საზღვარი, ანუ საოკუპაციო ზოლი. და ამ შემთხვევაში ჩვენ არა მარტო ოკუპაციის კანონს გავუქმებთ, არამედ ძალიან ბევრ სხვა ნაბიჯსაც გადავდგავთ რუსეთის მიმართულებით. უშრავის საბჭოს ხდობას მე ცალსახად დადებითად შევაფასებდი, თუმცა რა თქმა უნდა სასურველი იქნებოდა, რომ შეხვედრამდე და შეხვედრის შემდეგ ნაკლებად პოლიტიზირებული კომენტარები გაკეთებულიყო და მაინც არ ყოფილიყო ცდელობა, რომ ეს მართლაც მნიშვნელოვანი შეკრება გადაგვექცია პოლიტიკური კინგლაობის მორიგთემად. თვითონ განხილვა, მსჯელობა და შინაარსი უშრავის საბჭოზე იყო ცალსახად კონსტრუქციული და მე ამას მივესალმები, იმიტომ რომ ჩვენი ყველას ვალდებულება ამ ქვეყნის წინაშე არის, რო გვერდზე გადავდოთ პოლიტიკური კინკლაობა, პოლიტიკური კონიუნქტურა და ვიყოთ ამ ქვეყნის პატრიოტები და ვიდგეთ ერთად მაშინ, როცა საკითხი ეხება ჩვენი ქვეყნის ფუნდამენტურ საკითხებს. და თემები, რომელიც გუშინ გავიხილეთ, არის ფუნდამენტური ამ ქვეყნისთვის. ეს იყო არავიარება, ეს იყო დეოკუპაცია და ეს იყო საქართველოს რეაქცია ამ ცოცავ ოკუპაციასთან და ოკუპაციის ზოლის გადმოწევასთან დაკავშირებით.